ფოტოგრაფები საქმეზე მსჯავრდებულებს გიორგი აბდალაძეს, ირაკლი გედენიძეს და ზურაბ ქურციკიძეს პირობით მსჯავრი გააუქმეს და ნასამართლეობა მოუხსნეს. გადაწყვეტილება პრობაციის ეროვნული სააგენტოს კომისია მიიღო. ამ საკითხთან დაკავშირებით განცხადება რამდენიმე წუთის წინ სოზარ სუბარმა გააკეთა. გაულები, რომელიც ჩადენილი იქნება ნასააკაშვილის ხელისუფლების მიერ, კიდევ დიდხანს იქნება გამოსასწორებელი და კიდევ დიდხანს გაუკვება ძალიან ძლიერ ტკივილად და სირცხვილად ქვეყნის. და ერთ-ერთი ესეთი სირცხვილი არის ეგრეთ წოდებული ფოტოგრაფების საქმე, ადამიანების საქმე, რომლებიც აქ არიან წარმოდგენილები, რომლებიც და მარმარტო თვითონ არამედ ის ორგანიზაციები, საერთაშორისო ცნობილი ორგანიზაციები, რომლებსაც ისინი წარმოადგენდნენ, პრაქტიკულად სცადა ხელისუფლებამ, რომ წარმოეჩინა როგორც ჯაშუშური ორგანიზაციები და რო არა ქართული საზოგადოების, რომ არა თქვენი ჟურნალისტების ძალიან აქტიური თანადგომა, მართლა ესე მოხდებოდა და ეს ადამიანები 1 ოქტომბრამდე იჯდებოდნენ ციხეებში. უღრმესი მადლობა მინდა მოუხადო ყველა იმ ადამიანს, ჩემ რედაქციას, რომელშიც მე ვმუშაობდი, ყველა იმ ჟურნალისტს, ყველა იმ მოქალაქეს, ვინც გულშემატკივრობდა მხნის განმავლობაში ჩვენ და ჩვენ საქმეზე, კურსადევნებდა ყველაფერს, მაგრამ დღეს დასრულდა ერთი ეტაპი იმისა, რომ ჩვენი უკანონო პატიმრობის და დღეს დღევანდელი გადასახედიდან აი მართლა ძალიან გუწევ, ძალიან მიხარია და ცოტა ღელავ კიდევაც. ჩვენ ეს სასჯელი ხელს გიშლილი და მართლაც ყველანაირ მოქმედებაში, იგივე აკრედიტაციებში, სხვადასხვა საჯარო ორგანიზაციებთან ურთიერთობაში.